Շինական საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ყაჩაღობის ბრალდებით 1987 წელს დაბადებული წარსულში მრავალჯერ ნასამართლები პირი რუსთავში დააკავეს. გამოძიების ცნობით არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი გ.ა. რუსთავში ერთ-ერთ სადღეღამისო მაღაზიაში დანით შეიარაღებული შეიჭრა და გამყიდველს ფუსძალავდა. სამართალდამცველების ოპერატიული რეაგირების შედეგად თავდამსხმელმა განზრახვა ვერ განახორციელა. პოლიციამ კი აღნიშნული პირი შემთხვევის ადგილიდან მიმალვის მცდელობისას დააკავა. დანაშაულის ჩადენის იარაღი დანაკი ნივთმტკიცება დამოიღო. Წყების ცნობით, ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს გამოძიება ყაჩაღობის ფაქტზე მიმდინარეობს.